Aj, magis mere, gak sami klasikuri, mere ari ertsi klasikuri, sami klasikuri, otkhi klasikuri, otkhi klasikuri da ori chalagadi sasrava dasatsnavi. Ხო, ბოდი, არ დაიწყო მაგის მერე კლასიკურები შემოვუშვი. 25-ე მაგიდაზე შეგელია გადავიმოწმოთ რა ჩალაგაჭებს უთ არის. შეგელია გადავიმოწმოთ ხა? აი, 15 თეოლორი ლობიანი ჭადი და ბელი ძლა ბაჟაში ბურგერი და პური გაფუფული. ჩალაგაჭებს გიროთ დაიწყეთ.